თანამედროვე მსოფლიოში ელექტრო ენერგიის მოხმარება სულ უფრო იზრდება. მხოლოდ 2016 წელს დედამიწაზე 20,000 ტერავატ-საათი ელექტრო ენერგია მოიხმარეს. წამყვანი ქვეყნები ცდილობენ შექმნან მზისა და ქარის სისტემაზე მომუშავე ელექტროსადგურები. მათ შორის ამ ეტაპზე ყველაზე დიდი კამუტის მზის სისტემის სადგურია, რომელიც ინდოეთში მდებარეობს. ის 550 მეგავატს გამოიმუშავებს. ამ ტერიტორიაზე გაცილებით დიდი ელექტროსადგურის აშენებას გეგმავს საუდის არაბეთი, რომელიც კამუტის სადგურზე 400 ჯერ დიდი იქნება. როგორც პროექტის ავტორები ამბობენ, სადგურმა წელიწადში 200 გიგავატი ენერგია უნდა გამოიმუშაოს. Solar Bank Solar Project-ი საუდის არაბეთისა და იაპონიის ერთობლივი პროექტი იქნება. მხარეებს შორის მემორანდუმი უკვე გაფორმდა. მშენებლობის ღირებულება $200 მილიარდი. პროექტის ფარგლებში 100,000-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნება. ვარაუდობენ, რომ მშენებლობა უახლოეს პერიოდში დაიწყება და უდიდესი ენერგოსადგური 2030 წლისთვის სრული დატვირთვით იმუშავებს.